გვერდ საიდან გვერდ რატო ის სიტყვა და რას წარმოადგენს? თბილისი. თბილისი კი ბატონო. ერთი რაღაცა კითხვაზე ასაკი 31 წლის და აი ეს ჩაცმულობის სტილი მაინტერესებს თქვენი რა სტილია ეგ ვერ გავიგე. ეს არის ზოგადად როდესაც ლაივ შოუებში გამოდიხარ და პირდაპირ ჩარტმები და ემზადების ყავთ თქვენი სტილისტი და მოკლედ სტილისტი გეუბნება ეს ჩაიცვი, ეს მოგიხვწება, თმები ესე გაიკეთე და ზოგადად აი სტილისტები ყველანაირად ეცდებიან რომ გავიკეთო ეს და ის თუ ანუ გარდა ფრჩხილებისა. კი, მაგრამ ანუ ყოველ ლაივზე ესე რო ხართ გამოჭიმული აქ, ეგ რა პონტია? ყოველ ლაივზე ესე გეუბნება, ანუ ფონი რო შეცვალოთ, არ შეიძლება მასე? აი, ანუ ესეთი სტილია ზოგადად საჭირო, ანუ ესეთი სტილის ლაივებია საჭირო ზოგადად. რას წარმოადგენს, სად მუშაობთ? არა, მე სად მუშაობ, ეს არ არის, მაგრამ 332 ადამიანი გიყურებთ ეხლა. აქ რისთვი ამოხვედი, ნუ კაცრა. აი, გეტყვით, გეტყვით. ჩემი დაჭერვა გნებავთ? როგორ? ჩემი დაჭერვა გნებავთ? პოზიშვილი. აი 353 ადამიანს მინდა აბა ვკითხო რაღაცა, შენ არა? კარგი ახლა როებით გეყოს. შემდეგი აი like it. ალო! ალო, სალამი, ჩემო სიხარულო. როგორ ახარ შოთი? კარგად ბატონო დავით, მე როგორ ტანდებით? უხელითაც გელაპარაკე ვერ გავძლებ უშენოდ რა. მერი არ უნდა მომეწერა ჩემი ცხოვრება? მოგწერე. არ მომწერია, შენ თავს ფიცავარ, მე აქ არაფერი და როგორ მომწერე? შენ თავს ფიცავარ მოგწერე. მე მგონი მაში სად მევწერე? ხო და მაგას აქ იმაში ერკვევი და აქ ვერ ერკვევი? იმაში რა ვიცი, ჯერჯერობით არავინ მყოლია უკმაყოფილო და რა ვიცი. ხო და მაგას მამო, ერთი მესიჯი დამიტოვე ბატონო დავით, რომ შევხვიანდე. ბაზარი არ არის. დამიტოვე ერთი მესიჯი, აქ დამაფოლოვე და მე დაგაფოლოვე და მე დაფოლოვებული მყავხარ, ხო? არა, მოიცა შენ თავს ფიცავარ დაფოლოვებული. ერთი წუთი დავით, ერთი წუთი, უი, დაფოლოვებული ბატონო დავით. ო, არ გჯერობა. მე ერთი რაღაცა დამიტოვე, წერილი მაინც დამიტოვე, ანუ ზოლი დამიტოვე, რომ WhatsApp-ში ვეკონტაქტოთ ერთი მეორე. ბაზარი არ არის, დაგიტოვებ ეხლა დღეს აუცილებლად. მიდი და რო გახვა ლაივი და ღია მაქვს მიმოწერა და დამიტოვეთ, კარგით? პირადში ბაზარი არაა შოთი. ოკეი, მიდი ნუები ტატო, გელოდები კაი, კაი გეხუთუნე, კაი გენა. კითხვა, თინეიჯერებს ღებულობ? აი, უკაცრავად რო შემომიჭერით შენ გაცნობა, მიმოუმატ კი, კი, ბოდიში, ბოდიში, გამარჯობა შოთებით, დივაების დივა, აბა. როგორ მიყვარს? და რამდენი წლის ახარ ქალბატონ, უხელხულია, მე მაგალითად 47 წლის მამაკაცი მბრძანდები და თქვენ რამდენი წლის ხართ? რამდენის მგონი ვართ ჯერ? 15-ის მით უმეტეს. 14. ხო, ჩემო კარგო, აქ საბავშო ბაღი არა. მოიცა შოთა. ჩალი ექსი მე ჩალი საბავშო ბაღი არა მაქვს. კარგი ჩემანო, თამთა მერე ვნახავ იმას. ლაივიდან რო გავალ, ლაივიდან რო გავალ მე მადლობა 2.5 წამერიცხა, ძალიან დიდი მადლობა. ლაივიდან რო გავალ მერე ვნახავ ფოტოებს. გამარჯობა შოთო, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ჩემო. როგორ ახარ? ჩემი სახელი ლუკა. მე სასიამოვნო ბატონო ლუკა, ჩემი სახელი იზაბელა, ტიკტოკ იზაბელა. ვიცი, რომ დედოფალი იზაბელა ხარ. მე მაქვს ერთი კითხვა ეხლა თქვენთან. საიდან გვერდმებით ბატონო? მე ბათუმიდან გერთვებით. ჩემ საყვარელ ქალაქიდან. როგორ მომენატრა ბათუმი? რა ხდება ბათუმში, როგორი ამბები გვაქვს? ნუ ეხლა ცოტა ცივაა, ანუ ჯერ არ დათვა. არ არის ისეთი სეზონი, რომ ზღვა და რამე ჯერ არ გვაქვს. ძალიან ცოტა არა და მიყვარს ბათუმზე მგიჟდები. ვიცი რომ გიყვართ ბათუმი. ყოველ ზაფხულზე ბათუმში ვარ ხოლმე. კი, მომივიდა. ვიცი, თვალს გადევნებ. ეხლა რაღაცა მაინტერესებს და აი გულწრფელად მიპასუხე. დიახ, გისმენ. ბექასთან თუ გქონია სექსი? ბექა ვინ არის? ის ირინკას მტყნელი როა. არ ვიცნობ მე ჩემო კარგო ბექას, მარტო ირინას ვიცნობ და ამიტომ გაჩედი ეხა, გაჩედი ეხა, გაჩედი, გაჩედი. გულზე ხელი დაიდევი ახლა და გულზე ხელი დაიდევი და გულწრფელად თქვი. გულზე ხელს, მარტო ირინას ვიცნობ. არა, გულწრფელად თქვი ახლა, გულზე ხელის დადევა მარტო ხო არა, აი გულწრფელად თქვი. შენ ვიცავა. შენ ბათუმში ერთი თვე გეპატიჟები ჩემთან სახლში. გულწრფელობა იყოს. საკუთარ ვაქირაებ ბინებს. და ერთ ბინაში. აი მე გულწრფელად უნდა შენთვის უფასოდ იქნება კაცო რა, მაგას რას დაეწ. მომისმინე, აქ შეგიძლია დამიტოვო პირადი მიმოწერა, რომ რა უნდა დაგიტოვებ..